ახალი იყო უძველესი დროიდან. ერთ-ერთი მასიცოცხლებელი ელემენტი ცხოვრებისა და ქალაქისა. სოლოლაკი ნიშნავს წყლის არხს, სალალაკი, რომელიც ზემოდან მოედინება. სახელიც აქედან წარმოდგა. საერთოდ ქალაქები და მით უმეტეს დედაქალაქი ყოველთვის იმართება წყალთან ახლოს. წყლის მომარაგების საკითხი ქალაქისა სწორედ აქედან იწყება. წყლის თვალსაზრისით ვარ ძალიან მდიდარი. მაგრამ მას უნდა ძალიან ყურადღებით მოქცევა, სადამდე გვეყოფა. წყალი ეს განძია, წყალი ქრება, თუ არ უპატრონო. ჯამთელი წყალი, ჯამთელი ადამიანია. თბილისი მსოფლიოს იმ უშვიათეს ქალაქთაგან წარმოადგენს, რომელიც დღესაც უკვე მე-16 საუკუნეა დედაქალაქს წარმოადგენს. სწორედ ამ ადგილას იქმნება დედაქალაქი. სამეუფეო რეზიდენცია, თავისი აკროპოლისი, დედაციხით, თავისი მთელი ამ ციტადელის კომპლექსით. თქვენ ხედავთ აქ ვახტანგ გორგასლის დროინდელ გალავანს, რომლის შიდა მხარეს არის კალა-ქალაქი, ანუ დედაციხე. პირველ საუკუნეებში აქ იყო საკმაოდ სერიოზული ცხოვრება. კალას, ანუ დედაციხის ტერიტორიაზე შევდივართ და ამ მონაკვეთში სანამ დაარსდებოდა ჩვენი დედაქალაქი, აი ესეთი რომაული ხანის აბანო არის აღმოჩენილი. წყალი თავარ ფუნქციას ასრულებდა. განსხვავებით თვით იმ რომაული აბანოებისაგან, აქ ხდება ესეთ საინტერესო დეტალი. წყლის მომარაგება აქ ხდება ბუნებრივი წყლით. აქ აი აქ მილების საშუალებით, თიხის დიდი მილებით, მოდიოდა ის თერმული თბილი წყალი და პირიქით აქ ჭირდებოდა შეიძლება მისი გაციებაც და დედაქალაქის ტერიტორია ჯერ კიდევ დედაქალაქობამდე უკვე საკმაოდ მაღალ დონეზე იყო წყლის მომარაგება. წარმოუდგენელი ისტორია აქვს გავლილი ჩვენს დედაქალაქს. ეს არის დინარე წავკის. ამ ადგილს ერქვა ერთი პერიოდი ხარფუხი, ერქვა სეიდაბადი, ერქვა ლეხვთახევი. დღეს ამ ადგილს ქვია აბანოთ უბანი. ეს მდინარე ამარაგებდა დედაციხესაც, ნარიყალას და ამარაგებდა თავისთავად აი ამ მიმდებარე ტერიტორიას. ჰქონდა ფუნქცია სარწყავი. მტკვართან შესართავში იყო ეგეც წოდებული დაბაღები, ანუ მრეცხავები. მთელი ის იყო უშველებელი ამქარი, რომელიც ქალაქს ურეცხავდა ტანსაცმელს. წყალს იყენებდნენ თავისი დაღმართის დახრილობის მიხედვით. აი ეს არის ტურნეფორის 1701 წლის გრავიურა. აი აქ არის დედამდინარე მტკვარი, რომელიც ჩამოუდის აი ამ ჩვენს კალასა და ტფილის. აი ეს არის ჩვენი დედაციხე ნარიყალა. აი ამ ადგილას არის აკვედუკი, ანუ ხიდი, რომლის საშუალებითაც ეს მაღლობი უერთდებოდა დედაციხეს და აქედან მილების საშუალებით შემოდიოდა სარწყავი სასმელი წყალი. მაგრამ ეს წყალი აგრევე დედაციხის გარდა ჩადიოდა აი დადიანის ქუჩა ეხლა თავისუფლების მოედანზე და თავისუფლების მოედანზე იყო ხევი და ამ ავანანთ ხევის ჩადიოდა მტკვარში მე ეს ზედმეტი წყალი. აი აქით მაგალითად იყო ბოტანიკური მხარის ბაღებში, აი აქ ციხის ბაღი ერქვა. ესენი ყველა ირწყვებოდა. ირწყვებოდა სწორედ აი ამ პატარა ლამაზი დინარის საშუალებით. ასე რომ მთელი სისტემა წყლის მომარაგების არსებობდა ძველთაგანვე. ათასრვაასპირველი წელი იცი ჩვენთვის რაც იყო. რუსეთმა გამოქმა საქართველოს სახელმწიფო, მაგრამ როდესაც მეფის ნაცვალი უკვე თბილისში სასახლეს იშენებს, ქალაქი იცვლება. სასმელი წყლის პრობლემა უკვე დგას განსაკუთრებით. და სწორედ აი აქ შემოდის ძირითადად ის მეთუნუფჩეების საკითხი, მათი საჭიროების საკითხი.
სახედრებით, იმებით, ურმებით, იმებით დააგდეს სასმელი წყალი. მომსახურება როგორც ჩვენ მაშინ პასიანი ხდება და ახალი სამუშაო ჩდება ეს თბილისის ქალაქში და სამრეწველო ქალაქი გახდა თბილისი. მეტი საჭიროება დარჩა. ამან გამოიწვია თავისთავად იმ არაგვის წყლის შემოდინება და ეს სადღაც უკვე 50-იან 60-იან წლებში უკვე საჭირო გახდა თბილისის ზღვის შექმნაც. მეოცე საუკუნის პერიოდიდან უკვე დაიწყეს დაქსელვა ქალაქის შესაბამისად სათაო ნაგებობების მოწყობა და პირველი წყალგაყვანილობის ასე ვთქვათ ჯერ სქემები შედგა და პარალელურად შემდეგ განხორციელება დაიწყო მისი. ამის შემდეგ უკვე ეს ქსელები გაიშალა და დღეს 6000 კილომეტრზე მეტია. საბჭოთა პერიოდში საბჭოთა ქალაქმშენებლობა იყო გარე განვითარების. ესე იგი ყველა ეს ახალი რაიონები 50-იანი, 60-იანი, 40-იანი წლების ჯერ კიდე საბურთალო არ არსებობდა. წყლის მომარაგების თვალსაჩინო ძალიან დიდი დანახარჯებიც იყო და დანაკარგებიც შესაბამისად. ამიტომ გააძლიერეს ის წყალსაცავები და ფილტრატები, რომლითაც თბილისის წყალმომარაგება ხდება. ძირითადად ეს გახლავთ არაგვი. ეს წყალი გახლავთ ერთ-ერთი საუკეთესო, თავისი გრადუსიანობით, თავისი წყლის თვისებებით საუკეთესო წყალია არაგვის, ამიტომ მას ალტერნატივა ნამდვილად არ აქვს. ამ თვალსაჩინო ძირითადად არაგვზე ვართ მიმული. ზაფხულში განსაკუთრებით, როცა დიდი წყლის ხარჯი აქვს მოსახლეობას, იხმარენ ამავე დროს 25%-ამდე თბილისის წყალსაცავიდან წყალს, არაგვი ამარაგებს 80%-ით, 20-25%-ია ისიც მხოლოდ ზაფხულის პერიოდში თბილისის წყალსაცავი. თბილისის წყალსაცავზე რაკიღა შევჩერდით, უნდა ძალიან მკაცრი დაცვა. ის არის რეკრეაციული რეგიონული მნიშვნელობის, აგლომერაციული მნიშვნელობის, პერსპექტიული რეკრეაციული ზონა და თავის დროზე გაკეთდა როგორც სარწყავი, სამგორისა და ვარკეთილის ტერიტორიების მოსარწყავად. უკვე არსებული მშენებლობები რო არ განვითარდეს, ამაზე არის ძალიან დიდი ზრუნვა საჭირო. ქალაქ დაგეგმარება და საინჟინრო მოწყობა ერთმანეთს უნდა მისდევდნენ ფერდაფერ, რომ თანაბრად ერთიანი გააზრებით მოხდეს დაგეგმარება და მშენებლობა. გენერალური გეგმები საბჭოთა პერიოდში რო კეთდებოდა, ცალკე ეს ბლოკები კეთდებოდა. წყალმომარაგების ნაწილი ცალკე, გაზმომარაგების ცალკე, ელექტრომომარაგების ცალკე. ასეთი თემატური რუქები და გეგმები აუცილებელია ქალაქისთვის. მათ შორის აუცილებდა წყალმომარაგების. რო რა პერსპექტივა გვაქვს, რას ვაპირებთ, გვაქვს თუ არა ამისი რესურსი. ამიტომ წყალმომარაგების გეგმა რო აუცილებელია, ეს ცალსახად ნათელია. ძველი ქსელებიც ძალიან ძველი, ჯერ კიდევ საბჭოთა პერიოდის, რომელიც რა თქმა უნდა ითხოვს განახლებას. ამიტომაც თბილისის წყალმომარაგებას აქვს ძალიან დიდი დანაკარგები. და ზოგადად ეს საკითხი აუცილებლად მოსაგვარებელია, რომ ესეთი დიდი ხარჯი არ იყოს. ხარისხით ზოგადად ძალიან კარგი წყალი გვაქვს ჩვენ, ამიტომ მე გუნდა დავიცვათ. ისევე როგორც ქუჩაში ნაგავი არ უნდა გადავყაროთ, თუ ჩვენ ქალაქში ვცხოვრობთ, ასე უნდა გავფრთხილდეთ წყალს, ამ ქვეყნის შვილები თუ ვართ. ჩვენია ეს წინაპრები იმ ადგილას, სადაც სასმელად იყენებდნენ ზოგადად. აკრძალული იყო ფეკალიებისა და იმების დადგმა, აქ ნაგავს არ ჩაყრიდნენ, არ შეიძლებოდა. საკმაოდ საჭირო იყო ამაზე ესეთი კაცები. უნდა მივხედოთ ჩვენ ქალაქს, უპატრონოთ, გვიყვარს ეს ჩვენი სასწაული დედაქალაქი.